Mes konkret ერთ წლის წინ შევიტანე, ჯერ კიდევ წინა წელს რომ ბიუჯეტს 23 წლის ბიუჯეტზე საუბრობდით და ამბავი ძალიან მარტივია, ყველასთვის ცნობილია, რომ საზმაოს ოდესღაც დაუწესეს დროებითი დაფინანსების წესი, რომელიც იმ მომენტში შეიძლება ვიღაცას მოეჩვენა, რომ იმუშავებდა, მაგრამ გავიდა 10 წელი მეტიც და ფაქტობრივად უკვე astronomiul tânxebs miagzia sazmaos dafinanseba. Şemdeg tsels biudjetshi gatvalisnebulia 100 milion larze meti sazmaos biudjeti. Es 1.5 varjer upro metia vidre qela televiziis shemosavali jamurat. Es upro metia vidre, ai ravitsi, rtvelis da subsidireba. Am pulit sheleba viqidot nebismieri dro nebismier televiziaze tselitslis manzilze da qela televizia ikneba bednieri da rastavaria es puli ikharjeba imfonze rotsa qela sazmaus operatori jurnalisti tsutsnebs ro khelpasebi aq dabali anu raze ikharjeba aravin aritsis da zalyan korupsis as tvkat tsqaro aris aseti rotsa byudzheti usasulobamde izdeba rastavaria es zda ar gachirdeba arastros tu es tsesi ar shemtsvalet anu shven sheleba miwaqtsiot ro 150 milioane gahtes, 200 milioane gahtes, 500 milioane gahtes, da, tu ești așa, trebuie, ragaz, mamă, ce s-a zmau, goleba, ufro didi bugeti, e kneba, vidre, ia uite, ce-am dat suisa ministru, s-a magalitat, gansle bisa ministru, da, aramar tu BBC-s gaustre, trebuie BBC-i ridos, ubra, da, o las cu televizia i ridos, da, potențial, deci, formula guțeria, s-a dat, usa slubam de izdeba, s-a zmau și amusa. Mă e clar, sau grosat, s-a zmau, s-a ceru atuara, dar goli și amusa lui unda conde, ce ne cam practic, ar fi zalien martivi. Mă თავაზობთ საზმაო მოვაქციოთ zogat წესრიგში. Როგორც ფინანსდება ასეთი სახელმწიფო დაწესებულებები? Ფინანსსამინისტრო ყოველ წელს ბიუჯეტში გამოყოფს რაღაც თანხას და პოლიტიკურად ამის დასაბუთება ხდება. Zuzat იგივე წესრიგში მინდა მოვაქციო საზოგადოებრივი მაუწყებელი, ამიტომ გააუქმო ეს დროებითი ნორმა, მეტი არაფერი არ ხდება და როგორც ეს დროებითი ნორმა უქმდება, მაშინ ავტომატურად საზმაოს იმდენი ფული ექნება, რამდენსაც ფინანსთა სამინისტრო და უმრავლესობა გადაწყვეტს. Ამ შემთხვევაში, თუ თქვენ მიიჩნევთ, რომ საზმაო უნდა არსებობდეს, უნდა მეტი ფული ქონდეს ანაკლები, როგორც გადაწყვეტ ისე იქნება, მაგრამ ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტება, რომელსაც სათანადო დასაბუთება უნდა მოყვეს და არა რაღაც მექანიკური ფორმულა, რომლის უკან მერე იმალება უამრავი გაურკვეველი პროექტი, რომლის არსი გაურკვეველია და რაც თავარია, უბრალოდ მართლა უხერხულია, რომ 100 მილიონი ხარჯება ტელევიზიაში. ხო. Arts rating აქვს განსაკუთრებული ამ ტელევიზიას. Arts რაღაც ფუნქციებს ასრულებს ისეც, რომელიც შეიძლება თქვა, რომ აი ამის გარეშე ვერ მოხდებოდა და რასთავადია საზმაოს გავლით ვერ მოხდებოდა ეს. Და მე რამდენად ვიცი, უბრალოდ ადამიანი არ იძებნება გარდა უშუალო საზმაოს რამდენიმე ხელმძღვანელისა, რომელსაც ეს დაფინანსების წესი მოსწონს. Და დრო გვაქვს, სამ ბიუჯეტი არ არის მიღებული, რომ ეს დაფინანსების წესი გავაუქმოთ და ნუ თუ ჩათვლით რომ 100 მილიონს იმსახურებს, იყოს 100 მილიონი. Მე ამ შემთხვევაში ამ ნაწილში არ მაქვს პრეტენზია. Მე უბრალოდ მინდა გავაუქმო ფორმულა, რომლის მიხედვით საზმაოს დაფინანსება უსასრულოდ იზრდება. ეს არის ჩემი კამპანიის პროექტის მიზანი და მე ვიცი რატომ გადაიდოდა ერთი წლის წინ. Იმედია იგივე მოტივები არ ექნება ამ წელს თუ ამ კანონ პროექტს არ დაუჭერთ ხარს. მადლობა. წეგანაც ვიმსჯელეთ რომ გავაუქმდეს ის ფორმულა რა ფორმულითაც ყოველწლიურად ემატება ბიუჯეტი. Modit ასე დავაყენებ შეჯამებას კომიტეტისას და ჩვენს პოზიციას ამას და ამ შემთხვევაში ჩვენს პოზიციას როგორც კომიტეტის თავმჯდომარის ნახეთ როგორ არის იმიტომ რომ მაუწყებელი იყოს მაუწყებლის დამოკიდებულების ხარისხი ყოფილიყო მაღალი იყო შემუშავებული ეს ფორმულა ხა რამდენად სწორი არასწორია მაგ შეიძლებაში არ შევდივარ ხო რა მშობა იყო ეს შემუშავებული და შესაბამისად მაღალი დამოკიდებულების ხარისხის და სტანდარტის გათვალისწინებისთვის თქვენ რა ფორმულირებასაც გთავაზობთ იდეაში გეთახმებით იმაში რომ რაღაცა მოსაძებნელი არის და რაღაცა ჩამოსაყალიბებელია თუმცა ის ფორმულირება რაც თქვენ გაქვთ შემდგომში ბატონობასაც მაინც ფიქრობ რომ უფრო ხელს აძლევს იმას რომ უმრავლესობა მიიღოს ბიუჯეტთან დაკავშირებული ბიუჯეტთან მიმართებით გადაწყვეტილება და შესაბამისად დამოკიდებლობის ხარისხის შემცირება, ამიტომ არ იქნება სწორი რომ ეს ამ ფორმულები წავიდეთ და დავაყენოთ პრინციპში განსხვავებაზე ნახოთ ვინ არის თანახმა ვინ არა, მაგრამ სულისკვეთებაში რომ რაღაცა უნდა იყოს სწორი ფორმა მოძებნილი იმისთვის რომ ბიუჯეტი უსასრულოდ არ იზრდებოდეს და თუ
უსასრულოდ არიზდებოდეს და რაღაცა შესაბამისობაში მოდიოდეს ჯამში ქვეყნის ბიუჯეტთან და პროპორციაშიც, გეთანხმებით იმაში, რომ ეს საძებრია, თუმცა ეს ამ ფორმულირებაში მე პირადად ვერ დაგეთანხმები. თუ არის ვინმე, ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭირო სამკანონო პროექტს? ხო, კი ბატონო, ხარდაჭერა აქვს, თუმცა თავის საოცრადია. Ცოტა დაგვაკლდა, ბატონო სანდრო.